პირველი არქიტელე სკოლა წარმოგიდგენთ. ვასილ მაღლაფერიძის საავტორო პროექტს. Unikaluri adgili, titkmis ყველა კლიმატური ზონით. Subtropikebidan maradiul mqinvarebande. Ღვინის სამშობლო. Okros satsmisis ქვეყანა. Ხიდი აღმოსავლეთსა და დასავლეთს შორის. Imperiebis შეჯახებით გამოწვეული ქარტეხილები. Როგორ ქმნიდნენ საქართველოს კუთხეები ერთიან სახელმწიფოს. Gaitsani sheni kveqana. Aghmoachine saotsari adgilebi. Da gaxsovdes. Es sheni samshobloa. Chveni sakartvelo. Სამეგრელოს მრავალსაუკუნოვანმა ისტორიამ, აი არგონავტების დროინა და კიდევ უფრო ძველთაგან მოყოლებული რომთან ურთიერთობამ ამ საგარეო პროცესებმა ბუნებრივად თავისი კვალი დაამჩნია, თავის ყოფასაც და ჩამოაყალიბა ის გარემო, რა გარემოშიც ცხოვრობდა მეგრელი კაცი და რა გარემოშიც შრომობდა. ჩამოაყალიბა საცხოვრისის კულტურა, ჩამოაყალიბა მეურნეობის კულტურა და ეს ვითარდებოდა საუკუნეების განმავლობაში. Gare ფაქტორებთან ერთად სამედელოს ყოფაზე და მეგრელთა ცხოვრების წესზე მნიშვნელოვან გავლენას ახდენდა გეოგრაფია და კლიმატური პირობები. Კოლხეთის დაბლობი, რომლის დიდი ნაწილი ამჟამად სამეგრელოს უკავია, ძველი თითქმის მთლიანად უღრანი ტყეებითა და გაუვალი ჭაობებით იყო დაფარული. ნოტიო ჰავა, ჭაობიანი გარემო, მაღალი ნესტიანობა და ხშირი ნალექი. Ასეთი იყო სამეგრელოს გარემო და მეგრელთა საცხოვრებელი სახლებიც ამ გარემოს შესაბამისად იყო მოწყობილი. ძველი წელთაღრიცხვის მესამე პირველ ათასწლეულებში კოლხეთის ზღვისპირეთში გავრცელებული იყო ბორცვული ტიპის დასახლებები, ანუ დიხა გუძუბები. დიხა გუძუბი წარმოადგენდა ხელოვნურად შექმნილ ბორცვს, რომელსაც წყლის დასაწრეტად არხი ჰქონდა შემოვლებული. Ბერძენის სწავლულის ჰიპოკრატეს ცნობით, კოლხები ხშირად ტორფით მდიდარ ჭაობიან ადგილებში ცხოვრობდნენ და მათი ხის სახლები წყალში ჩასობილ ხიმინჯებზე იდგა. მოსახლეობას ჭაობებში არხები ჰქონდა გაჭრილი და მაშინ ნავებით მოძრაობდნენ. ტრადიციული მეგრული სახლები და ძველი სამეგრელოსთვის დამახასიათებელი ყოფის ელემენტები დღეს ზუგდიდის სიახლოვეს სოფელ ჩხორიაშია თავმოყრილი. ჩხორია ნიშნავს მზის ხივს და ეს ერთ-ერთი სოფელი საშუალებას მოგცემს, რომ რაღაცნაირად კიდევ ერთხელ შევიხსენოთ და გავიცნოთ ეს მეგრული ყოფა, ნახოთ ჯარგვალი, ნახოთ ოდა, ნახოთ ფაცხა და რა საკვირველია ჩვენ თვალწინ არის ეზო მეგრული, ეს ყველა ვიცით საქართველოში, როგორი გაჭირებული არ უნდა ყოფილიყო მეგრელი კაცი, ყველა შემთხვევაში ეს იყო საუკეთესო თმოვლილი და მართლა სუფრასავით არის ხოლმე მეგრული ეზო გაშლილი. ეს არის ძალიან დამახასიათებელი, აი ეს ესთეტიზმი თუ შეიძლება ითქვას მეგრული ყოფისთვის. Traditional მეგრულ საცხოვრებელს ძირითადად ფაცხა, ჯარგვალი და ოდა წარმოადგენდა. Თითოეულ მათგანს სამეგრულოს ყოფაში საკუთარი დანიშნულება ჰქონდა. ფაცხა ხსარებისგან სახელდახელოდ შეკრული სადგომი იყო. ჯარგვალი კი ფაცხასთან შედარებით კაპიტალური ნაგებობა გახდა და მას ხის მრგვალი, გაურანდავი მორებისგან აგებდნენ. ჯა მეგრულად ხეს ნიშნავს მრგვალი მრგვალს, აქედან ჯარგვალი, ანუ მრგვალი ხით ნაშენი. Უფრო შეძლებული ფენა ბოძებზე შემდგარ ოდას იშენებდა გათლილი ფიცრისგან. Სწორედ ოდა ითვლებოდა სრულყოფილ სახლად, რომელიც გარდა იმისა, რომ კომფორტული საცხოვრისი იყო, მასპინძლის სოციალურ სტატუსზეც მიანიშნებდა. ძველ მეგრულ საცხოვრისებზე დაწვრილებით მოგვითხრობს ეთნოსოფლის სისატურას დიასახლისი მარიკა თოდუა. ეს არის ფაცხა, მეგრული ფაცხა, პრიმიტიული წნული ნაგებობა, რომელიც იყო ოთკუთხა და ასევე იყო წრიული. ზაფხულში ასე გამოიყურებოდა, ხოლო ზამთარში ხდებოდა მისი დათბუნება
ჩალას ატადნენ თიხით, ტალახით ზელდნენ, ხოლო ყოველ გაზაფხულზე, როცა ახალი ყლორტებს გამოისხავდა ხე, ხდებ ანაცვლებდნენ ახალი ტოტებით. ნაგებობა არის, რა თქმა უნდა, ძალიან პრიმიტიული, შუა ცეცხლი არის, მთელი ოჯახი აქ ცხოვრობდა. გადახურული ისლით. რა თქმა უნდა, ისლით გადახურული. Და როგორც არაერთი უცხოელი მოგზაური და ისტორიკოსი ამბობს, მეგრელი კაცის ცხოვრება იყო ჩვეულებრივად მოგზაურის ცხოვრება, რადგან მან არ იცოდა, რომ ღამე რო დაგამდებოდა. მეჯოგეობის გამო. Არა მხოლოდ მეჯოგეობის გამო, უსაფრთხოების თვალსაზრისით, ტერი როდი შემოესეოდა არ იცოდა, ამიტომ მუდმივად იყო მზად გასაქცევად ტყეში. მეორე ტიპის საცხოვრისი, ეს არის ჯარგვალი, რომელიც შიგნით ძალიან გავს ფაცხას, აქაც შუა ცეცხლის პრინციპია, მაგრამ თავიდან რამდენადაც ვიცი, ეს არ იყო საცხოვრისი, არამედ იყო თვარის ხთავების სალოცავი სახლი. Ანუ ეს ამ ტიპის... ეს პირველად ვესმის ახლა. დიახ, ნამდვილად ესე იყო და შენდებოდა... ყველა ოჯახი დგამდა? Სავარაუდოდ კი, თავიდან ეს ფუნქცია ჰქონდა სავსე მთვარეობაზე, აუცილებლად მზეს უნდა შესცქეროდა, მზის ამოსვლას უნდა შესცქეროდა, ისეთ ხარეს უნდა მდგარიყო და რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, სამ სავსე მთვარეობაზე უნდა დასრულებულიყო მშენებლობა. აქაც შუაში არის შუა ცეცხლი, რომელიც მუდმივად ენთოდა არასოდეს არაქრობდნენ. იყო ესეთი რიტუალი, როდესაც ქალიშვილი თხოვდებოდა ოჯახიდან, ისასხავდა წყალს, რომ თითქოს ერთი ცხოვრების ერთი ფაზა დასრულდა და ახალი უნდა დაიწყოს. ანუ მიდის სხვაგან. ანუ მიდის სხვაგან, ანუ ერთი ცხოვრების რაღაც ფაზა დასრულდა და ის აქრობს ამ ცეცხლს. წყალს რო აქრობს, სხვაგან წასვლას ნიშნავს. დიახ, სხვაგან წასვლას ნიშნავს. შუშანიკის სამებაშია, შენ ჩემს იმასო კერასო წყალი დაასხიო, ვარსქენი ედავება შუშანიკს. ესე იგი წყლის დასხმა კერაზე იყო, საინტერესო რიტუალია და აქ, ნუ მე საცხოვრებლად გადაკეთდა ეს. საცხოვრებლად გადაკეთდა. ჯარგვალის შემდგომ უკვე უფრო შეძლებული ოჯახი აკეთებდა გოდორას სახლს, ანუ მეგრულად პიტაფიცარას, ან საჯალაბოს. დიახ, თლილი ფიცარი არის ჩვეულებრივი. თავიდან ესეც იყო საცხოვრისი, აქ ცხოვრობდნენ ჩვეულებრივად ჩვენი წინაპრები, მაგრამ უკვე მაშინ, როდესაც ოდა შემოვიდა ჩვენს კულტურაში, მიიღო როგორც გარე სამზარეულოს ფუნქცია და დღესაც ძალიან ბევრგან სამეგრელოს სოფლებში მეორე ოჯახში ეს აქვთ. დღეს გარე სამზარეულოს წინაპარი არის ეს შენობა. ეს იყო უკვე შეძლებული კაცის. დიახ, ეს უკვე შეძლებული კაცის სახლი არის, რა თქმა უნდა, ძალიან გვიანობამდე მე-20 საუკუნის პერიოდში ძალიან ბევრი ცხოვრობდა ამ მსგავსი ტიპის ჯარგვალში. ეს არის მთავარი, მეგრულად ესე ქვია, სასტუმრო ოთახი, სადაც მოგეხსენებათ მთელ საქართველოში და სამეგრელოში სტუმარი არის ღვთისაჩუქარი და ამიტომ ყოველთვის ცდილობდა მასპინძელი, რომ მას როგორც ღმერთს ისე გამასპინძლებოდა და საუკეთესო რაც ჰქონდა არ დაენანებოდა და ყველანაირად მოინდომებდა, რომ ძალიან კმაყოფილი ყოფილიყო. ნესტი და ჭაობი იწვევდა ამ რეგიონში ფართოდ გავრცელებულ დაავადებას, მალარიას, რომელიც ადამიანებში ანოფელესის კოღოს გადააქვს. ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში სამეგრელოში მალარიით ავადდებოდა ყოველი მეათე ადამიანი. მალარიამ გავლენა იქონია მეგრულ სამზარეულოზეც. ტრადიციული მეგრული კერძები იმდენად ცხარეა და ისეთი უხი საკმაზეთ გამოირჩევა, რომ მიუჩვეველ ადამიანს მისი გასინჯვა ძალიან გაუჭირდება. საუკუნების განმავლობაში ადამიანები დააკვირდნენ, რომ ის, ვინც ხშირად მოიხმარდა ციცაკას, მალარიით ნაკლებად ავადობდა. შედეგად, ცხარე და სურნელოვანი სანელებლები თანდათან მეგრული სამზარეულოს განუყოფელ ნაწილად გადაიქცა. მეგრული სანელებლები და საკმაზები იმდენად მრავალფეროვანი და სურნელოვანია, რომ ამ თემაზე საგანგებო თუნა შევჭერდეთ. სამეგრელო არის კერა სანელებლების, არა და სანელებელი იყო უძვირფასესი ნედლეული მთელ შუა საუკუნეებში, მთელი პოლიტიკა იყო სანელებლებზე აგებული, აღმოჩენები სანელებლების საძლევლად წავიდა კოლუმბი და ვასკო და გამა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამ დროს ამ სამეგრელოში ესე იგი არის მთელი გამა სანელებლების ახლა რო ვთქვა და ფაქტიურად ყველაფრის ჩაბოთვლა შეუძლებელია. აი როგორ ხდება ახლა ეს ამბავი, რას ვეთქვი, სანელებლებს ვამბობთ, სუნელს ამბობთ თუ სანელებელს? სამეგრელოში სხვათაშორის, როცა მეგრულად საუბრობთ, ან აი ამ ინგრედიენტზე არის საუბარი, ამ კერძზე ვიძახით, რომ სუნელი. ანუ ლებიაშ სუნელი, ლობიოს სუნელი, ხორცის სუნელი. აჯიკას ვეძახით მხოლოდ და მხოლოდ ერთ სახეობას სუნელისას, რომელიც არის აფხაზური.
სექსუნელი არის ამ სანელებლების ერთობლიობა. დიახ, ერთობლიობა, სანელებლების და მწვანილების ერთობლიობა არის. ესეა გურიაშიც, შესუნელებას ეძახიან. დიახ, შესუნელება ნიშნავს რაღაც სანელებლების შეკმაზვას. ძირითადი რა არის? ძირითადი გაჩნია. კინძი არის თითქმის ყველა სუნელში. Არის რა თქმა უნდა წიწაკა, ასევე ნიორი და უცხო სუნელიც ბევრგან არის და ყვითელი ყვავილი. ეს ადგილობრივი მოდიოდა ყველაფერი. დიახ, ადგილობრივი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ აქვს მნიშვნელობა სათხარ, დაიცავი თუ კიდე ყველა ტექნოლოგია, ყველა ტექნიკა რაც ვიცით, ის არ გამოვა ისეთი თუ აქ სამეგრელოში მოყვანილი არ არის, იმიტომ რომ ისე ჩემონტანი ზარცნობთ. არ გამოვა, ის არ ექნება ის გემო რაც უნდა ჰქონდეს და ამიტომ სამეგრელო არის რძის კულტურისთვის და სუნელებისთვის ძალიან ესეთი კარგი ნიადაგი და კლიმატი. შეგვიძლია უცებ ერთი რაღაცა. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან სწრაფად შეგვიძლია მოვამზადოთ სუნელი. მე ხარ და გიხარ თამაში. ეს ორი ნიორიც დაგჭირდება და რა თქმა უნდა ციცაკა არის ის მთავარი არომატის გენერატორი კერცში, აქვს არომატი. აქვს სიტკბო, აქვს რაღაც ზეთილი სუნელები ეს ადგილზე იწარმოებოდა ყველა. რა თქმა უნდა. სანელებელი ფუსოდეთ. ციცაკას მაინც მე მჯობია მე მოვამზადო, იმიტომ რომ შეიძლება ხელი დაგწვათ. ასეთი წარია? არ ღის გასინჯო ესე. ხო, მაგრამ ვეცდები რომ მართლა ზომიერად ცხარე გავაკეთო. მასივაში წვადი. ეს არის ლობიო ყველი და შეიძლება. დიახ, ლობიო შესაკმაზად კარგია, ასევე აი კიტრთან კარგად მიდის, ყველთან. და ხო შეიძლება ძალიან სწრაფად მზადდება. ჩვენი სუნელი მზად არის. ეს ყველაზე შეიძლება გასინჯო? რა თქმა უნდა, შეგიძლიათ. უბრალოდ მაინც ცოტა გაგავრთხილებთ, რომ ცოტა ცხარე იქნება თქვენთვის. ჩვენც არა. წესით უნდა გაუძლო ახლა გურულიც, თლად მეგრელს ვერ მიყვება, მაგრამ ძალიან არ შევიმჩნევ ყოველ შემთხვევაში. მე მგონია, რომ ზომიერად ცხარე გავაკეთე, არა? სუნია გასასწაული. არ გიშდა, მაგრამ წარია. წარია, მაგრამ უგებრიელესია, მაგრამ ისეთი დავამტკიცო, რომ წარე ვერ მიშובה და არ დავთხოვ ახლა გურული კაცი სამეგრელოში, არ გავთქვი, მაგრამ ძალიან წარია. ეს ზომიერი, ხო? ეს ზომიერია. ესე იგი დაუნდობელად რო გააკეთო, წარმოიდგინე რა იქნება. ეს 7 წლამდე ბავშვებზე გათვლილი სიცხარეა. მე ერთული მაგ ახლა კამერის გამორთვა და წყალი იმისი არ იყოს. იპოლიტე როგორი წყალიო ისე ვარ ახლა. არა მგონი ახლა ესეთი ცხარე. არა მაგრამ 7 წლამდე აი ეს გათვლილი? აი ეს ცოტა ბლაში გამოსულა. ახლა რომელ ბაქტერიას გააჩერებს ახლა? ახლა ბაქტერიას კი არა, იმას არ გააჩერებს ეს ახლა პარა. ზედმეტი აქვს მარილი, მაგრამ ძალიან კარგი. მოისმო ყველა ბაქტერია, არანაირი კორონა ჩვენ არ მოგეკარება. შეიძლება ითქვას, ნესტმა განაპირობა მეგრული ყველის, სულგუნის წარმოშობაც. ჭარბი ტენიანობის მიზეზით სამეგრელოში რძე დიდხანს არ ინახებოდა და ის სწრაფად იჭრებოდა. ამიტომ ზამთარში, როდესაც საქონელი თითქმის აღარ იწოლებოდა, ადამიანი რძისა და რძის პროდუქტების გარეშე რჩებოდა. სწორედ ამ დეფიციტის აღმოსაფრთხოლად, ჯერ კიდევ უძველეს დროს შეიმუშავეს სულგუნის დამზადების უნიკალური წესი. სულგუნი მხოლოდ კოლხური კულტურაა და ის ძროხისა და კამეჩის რძისგან მზადდება. მეგრულად სულგუნი დასრესილ, გადახარშულ, გადაზელილ ჭკინტყველს ნიშნავს. ის იმდანად გემრიელია, რომ სოფლიოში არსებულ დამწიფებული ყველის უამრავ სახეობას შორის მყარად იკავებს წამყვან ადგილს.
სულგუნს ყველაზე ხშირად ღომთან ერთად მიირთმევენ. ღომი მეგრული სამზარეულოს განუყოფელი ნაწილია, ისე რომ ამ კერძის გარეშე მეგრულის უფრა უბრალო წარმოუდგენელია. მეგრელებისთვის ღომი უბრალოდ ერთ-ერთი საკვები კი არ იყო, არამედ იგი წარმოადგენდა ძირითად საბაზისო პროდუქტს და მასზე იყო დამოკიდებული მეგრელი გლეხის არსებობა. გარდა ამისა, ღომს ხშირად იყენებდნენ სხვადასხვა დაავადების სამკურნალოდაც. ხომი ყველა მეცი საქართველოში რაც არის და ძალიან დიდ უმრავლესობას უყვარს ხოლმე, ხო, ასე ვთქვა, თან სულგუნთან ერთად. Ну, შეიძლება ზოგმა არის ოდეს რომ ის რაც დღეს კეთდება სიმინდის ფქვილისგან და ღერღილისგან, ეს საკვები, ფაფიც მსგავსი, სინამდვილეში ძველად კეთდებოდა აი ამ სცენარისგან. ამ სცენარის სახელია სწორედ ღომი და აი ეკერან გადმოვიდა ეს სახელი უკვე იმ საკვებზე, რასაც დღეს ვიცნობთ. ეს არის ღომის ღომსაც ამომეხურა, სინამდვილეში ეს არის ღომი, ფეტვის მსგავსი, ძალიან წვრილი მარცვლიანი სცენარი და ეს იყო. Ну, რასაკვირველია, არის ძალიან გებრიელი, მაგრამ ну, ესე თქვა, თავისი წარმადობით, მოყვანის სირთულის გამო, თან-თან ამაზე უარი თქვა ადამიანმა და გადავიდა სიმინძე. Მაგრამ ყოველ შემთხვევაში უნდა ვიცოდეთ, რომ აი აქედან დაიწყო ყველაფერი. მოსავალს შალამინჩი იღებდნენ. ხომის მკას მეგრულად გიმუა ეწოდება. და რადგან ეს პროცესი ოქტომბერში სრულდებოდა, ამ თვეს მეგრულად გიმათუთა დაერქვა. მოსავლის აღებას მარტო ერთი ადამიანი ვერ შეძლებდა. და სწორედ ღომის მკას და თოხტას უკავშირდება ძველი მეგრული ტრადიცია ნოდი, იგივე ნადი, მეზობლების დახმარება ანაზღაურების გარეშე. რაც ფაქტობრივად სავალდებულო ტრადიცია იყო და მისთვის თავის არიდება დიციცხურად მიაჩნდათ. ნადი წარმოადგენს კოლექტიური თანაცხოვრების და სოციალური დაცვის წესს, რომლის მიხედვითაც საზოგადოება მუდმივად ზრუნავს და პასუხისმგებლობას კისრულობს საკუთარ წევრებზე. აქ ადამიანს მარტოს და ბედის ანაბარას არ მიატოვებდნენ არც რომაში, არც ჭირში და ცხადი არც ლხინში. სწორედ ნადის დროს წარმოიშვა მეგრული სიმღერა ოდოია, რითაც ადამიანები ერთმანეთს ეხმიანებიან და აფხნევებენ: არ შედრკე, შენ მარტო არ ხარო. მოსავლის დაბინავების შემდეგ აუცილებლად იმართებოდა წვეულება, მოწესური. ოჯახის უფროსი სამადლობელ ლოცვას აღასრულებდა და ღმერთს უხვი მოსავლისათვის მადლობას სწირავდა. მხოლოდ ამ ლოცვის შემდეგ შეიძლებოდა ახალი მოსავლის გამოყენება. ღომის მომზადებას წინ თავისი რიტუალი უწყოდა. დიასახლისით მას დაივარცხნიდა, თავზე თეთრ თავშალს დაიკრავდა და მხოლოდ ამის შემდეგ იწყებდა ღერღილის რეცხვას. საცერი, რომლითაც ღომი იცრებოდა, სხვა საქმისთვის არ გამოიყენებოდა. ღომს სპეციალური ჩოგნი ძლდნენ, რომელსაც ხვარჩინს ეძახდნენ. ღომისთვის შეშასაც კი ცალკე ინახავდნენ. სადილის მომზადებისას დიასახლის ღომი აუცილებლად მეტობით უნდა მოეხარშა. ეს მოულოდნელად მოსული სტუმრების გამასპინძლებისთვის იყო საჭირო. სამეგრელოში მუდმივად ზად იყვნენ სტუმრის დასახვედრად და ეს წმიდათა ტრადიცია გახლდათ. ოხვამურის კუთხე იყო აუცილებლად მოწყობილი. ეს არის პატარა ქვევრი, რომელიც მთავარ სალოცავ დღეს, ნუ ოჯახს ზოგიერთ შობა დღე იყო, მთავარი ზოგისთვის იყო გიორგობა, რა დღესაც ჩაუთქომდნენ, რომელიც წმინდანიც იყო მათთვის საყვარელი, მისთვის ინახავდნენ აი ამ ღვინოს და მხოლოდ იმ დღეს იხსნებოდა ოხვამური. მაგრამ ეს მიწაში იქნებოდა ალბათ. მიწაში იყო ჩამარხული, დიახ. ასეთ ჭურს მეგრულად ოხვამური ეწოდება. თუმცა არსებობდა სხვა ტიპის, უფრო მოზრდილი ჭურებიც, რომელიც სახლის შორიახლოს იყო ჩამარხული. სამეგრელოში ქვევრებს სახლის გარეთ, სახლისგან მოშორებითაც ჩაყრიდნენ ხოლმე, როგორც წესი, ასეთი ტრადიცია იყო. შეიძლება და ახლოს ყოფილიყო მსხლის ხე, კომშის ხე. გასაკვირველია, რომ სამეგრელოზე და ქვევრზე საუბრობთ, არ შეიძლება ასე ვთქვათ, სამეგრელოსთვის ესეთი დამახასიათებელი ვაზიჟიში, რაც არის ეს ოჯალეში, რომელიც სანაც უძურფასესი ღვინო იწურება, არ ვახსენოთ. და ამაზე ჩვენ დაწვრილებით ვისაუბრებთ უკვე სალხინოში, რომელიც არის კერა ამ ვაზისა. მეგრულად ვენახს ბინეხი ჰქვია. ველურჯიშს კი ბურეხი, რომელიც კოლხეთის ტყეებში ახლაც არის შემორჩენილი.
საქართველოში 500-ზე მეტი ვაზის ჯიში ხარობს და მათგან 60 სამეგრელოში იზრდება. მათ შორის ყველაზე ცნობილი ოჯალეშია, რომელიც პონტოს ვაზის ჯიში დაწყებას მიეკუთვნება. ამ ყურძნისგან ნახევრად კბილი წითელი ღვინო მზადდება, რომელსაც ველური ვარდის სუსტი სურნელი და ხასხასაფერი ახასიათებს. სამეგრელოში ყოველთვის იყო მაღლარი ვენახი, დაბლარ ვენახს აქ არ იცნობდნენ. Ivan Javkhichuli aunda ro sitqa ojaleshio sore damas nishnavs ja megrulat khes nishnavs da ojaleshi anu kheze maglarze gashobul venakhi ariso da shemdeg darcha uke tsapqani vazis jishat es saheli ojaleshi faktobirat biurateba daiqes dablari venakhis gashneba da akedan iqeba ojaleshis ai dabal venakhi da ojaleshis dabal venakhat tsarmoebis kultura მე-19 საუკუნისთვის ოჯალეშის ჯიშის ყურძენი გადაშენების პირას იყო. მისი აღორძინება სამეგრელოს მთავარმა დავით დადიანმა დაიწყო, რომელმაც ოჯალეში, სოფელ სალხინოში დადიანების საზაფხულო რეზიდენციის გვერდით გააშენა. შემდგომ კი ეს საქმე მისმა სიძემ, აშილ მიურატმა გააგრძელა. სწორედ ფრანგ დიდგვაროვანს აშილ შარლ ლუი ნაპოლეონ მიურატს უკავშირდება ოჯალეშის ახლანდელი სახით გამოყვანა. მე-19 საუკუნის 80-იან წლებში აშილ მიურატი, რომელიც საფრანგეთის იმპერატორის ნაპოლეონ მესამის ძმისწული და მისი პირადი ადიუტანტი იყო, აქტიურ პოლიტიკას ჩამოშორდა, საფრანგეთიდან თავისი მეუღლე სალომე დადიანი სამშობლოში გადმოსახლდა და მევენახე გახდა. ეს ოჯალეში მიმან აღადგინა. დაღუპის გზაზე იყო, ფაქტიურად არ იყო მოძებნა კვირტები. თითო როლაძირი შეკრიბა და ყრობა დაიწყო. წელიწადში აყლობდა 10000 რამდე ვაზის და ურიგებდა მოსახლეობას. ურიგებდა უფასოდ. უფასოდ ურიგებდა, რომ თქვენ მოამზადეთ მიწა, ხო და მე ნექს. ესე იგი ეგ არის ძირითადი უზარმაზარი დამსახურება ამ კაცის სხვა. კი, ნამდვილად. დადიანების სასახლესთან ახლოს იმ ადგილებში, სადაც ვაზი ადრე მხოლოდ ხურბის ხეებზე იყო გაშვებული, მიურატმა რამდენიმე ჰექტარი გაკაფა და ოჯალეშის ახალი ვენახი ჩავარა. სულ მალე ოჯალეშის ნარგავობა სალხინოში 16 ჰექტრამდე გაიზარდა. ოჯალეშს ნოემბრის ბოლოს ან დეკემბრის დასაწყისში კრეფენ. ამ დროს ყურძენი დანაოჭებულია და ქიშმის წააგავს. წყლის აორთქლების შედეგად მარცვალში შაქრიანობა იმატებს და შესაბამისად იზრდება ალკოჰოლიც. ყურძენში შაქარი 23-24%-ამდეა, ხოლო საერთო მჟავიანობა 9%-ამდე აღწევს. სწორედ შაქრისა და მჟავიანობის ასეთი შეფარდება უზრუნველყოფს ღვინის მაღალხარისხს. დავით, მე მგონი ცოტა ვერ გოღო, უდიდებული ეს ღვინოა. უდიდებული ეს ღვინოა. აი ფერი, ზევით ცოტა იისფერი და გემუნებას კარგი, რაღაც ხილის ტოლებში გადადის ფერი. აი რო არის აღმოსავლეთ და საქართველო, აი დასავლეთ საქართველო, ესე იგი რო ითამაშონ ამ ღვინოებმა ფეხბურთი, ეს იქნება ისეთი ნახევარდაცვა კაც არ გადაუშვებს. წამოიწევს მე მგონი ღვინოები არის ამ ოჯალეშის ბადალი სამეგრელოში? არა, ეს არის მაინც ხო? ძირითადად ეს არის ჯერჯერობით და ნახოთაცი. აი სწორედ ეს მარანი აშენა მიურატმა და ამ მარანში დაიწყო ევროპული ტექნოლოგიით წარმოება ოჯალეშის. და ეს რასაკვირველია მის ერთ-ერთი დიდი დამსახურებაა და დღესაც უნდა ითქვას, რომ ოჯალეში რასაკვირველია, შევსაუბროთ ხოლმე საქართველოში ყოველას გაგია ეს ჯიში, მაგრამ იმედად იშვიათი დარჩა ახლა ეს, რომ შეიძლება ბევრმა ის არ წეცოდეს, რომ სულიად უნიკალური ღირსებების ღვინოა და თვითონ სამეგრელოს და კერძოდ ამ კუთხეს მის მეღვინეობის იმ ადგილს, სადაც სამეგრელოში ღვინო მოდის, უზარმაზარი პოტენციალი აქვს მეღვინეობის განვითარების და ძვირფასი ღვინოების წარმოების განვითარების. მიუხედავად იმისა, რომ ოჯალეშის წარმოება ჰექტარზე სულ 2-3 ტონას შეადგენს, მიურატს ღვინო ექსპორტზეც გაჰქონდა. 1912 წელს საფრანგეთში გამართულ სასოფლო სამეურნეო გამოფენაზე ოჯალეშმა დიდი ოქროს მედალი და გრან-პრი დაიმსახურა. თუმცა სამეგრელო მხოლოდ ძვირფასი ყურძნის ჯიშებით არ არის ცნობილი. კვებითი ღირებულებისა და არომატის მხრივ მეგრული თაფლი ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეულია. ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტის სოფელ ბუხურს საქართველოს თაფლის დედაქალაქი შეიძლება უწოდოთ. საბჭოთა კავშირის ხანაში ამ სოფელში ფუტკრის საჯიშე მეურნეობა და თაფლის ლაბორატორია მოქმედებდა.
აქედან მთელ სოფლიოში იგზავნებოდა ფუტკრის დედები. მეფუტკრეობა საქართველოში უძველესი დროიდან მისდევდა. ფაფლი სტრატეგიული პროდუქტი იყო, მით უმეტეს იმ განუწყვეტელი ომიანობის პირობებში, რომელიც საქართველო იყოფებოდა და რასაკვირველი ამავე დროს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური პროდუქტიც, იმიტომ რომ ეს იყო გაცვლისა და სავაჭრო საგადი და ძალიან დიდი მოთხოვნილებით სარგებლობდა ჯერ კიდევ უძველესი დროიდან მთელ მსოფლიოში. ასევე უნდა ვიცოდეთ ისიც, რომ არსებობს ფუტკრის ქართული ჯიში, ქართული რუხი მთის ფუტკარი და მარტო ამითაც არ თავდება, არის კიდევ საქართველოში კუთხეების მიხედვით პოპულაცია, არის ქართული ფუტკარი, არის გურული ფუტკარი და რაც განსაკუთრებით გათქმულია, არის მეგრული ფუტკარი, რომელიც გამოირჩევა ძალიან გრძელი ხორთუმით, ერთ-ერთი ყველაზე გრძელი ხორთუმი აქვს სოფლიოში, რაც მათ საშუალებას აძლევს, რომ ისეთი მცენარეებიდან ამოიღოს ნექტარი, რასაც სხვა ჯიშის ფუტკარი ვერ სუნდება. კომხები ფუტკარს ღვთაებრივ წერად მიიჩნევდნენ. დანაშაულად თითულებოდა ფუტკრისადმი უდიერი მოპყრობა და უპატივცემულობა. მეცნიერთა კვლევის თანახმად, მეფუტკრეობა კოლხეთში ჯერ კიდევ ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-3000 წლებში იყო განვითარებული. ძველ კოლხეთში, სადაც მეტალურგია ქვეყნის ერთ-ერთ წამყვან დარგს წარმოადგენდა, ლითონის დამუშავებაში მეფუტკრეობის პროდუქტს ცვილს იყენებდნენ. კოლხური თაფლი უნიკალური თვისებებით გამოირჩეოდა და ერთ-ერთი მოთხოვნადი სავაჭრო პროდუქტი იყო. მეგრული სუფრის კიდევ ერთი განთქმული კერძია ელარჯი, რომლის მომზადების წესი სამეგრელოში თაობიდან თაობას გადაეცემა. ჩვენი მასპინძელი გია ბართია შთამომავლობითი მეჯოგეა. მას ზაფხულობით საქონელი მთაში ამოყავს ცნობილ ტობას და ონიორეს ჩანჩქერებთან, რომლის დასათვალიერებლადაც უამრავი ადამიანი ამოდის და გიას ოჯახი მათი მუდმივი მასპინძელია. გიამ ელარჯის მომზადება ჯერ კიდევ ბავშვობაში მამისგან ისწავლა და მისი მთავარი საიდუმლო სამეგრელოს მთაში მობალახე ძროხის რძისგან ამოყვანილი ნატურალური ყველი და მეგრული ფქვილია. ზე რესტორნებში რომ მოგთხოვენ, მეტად ხელი ეს უყურებ ეს ხანაერია. ყველა რესტორანში ყველა იბრალებს და ილაჟი გაკეთება და ხელში პატარა ყველი უნდა და ბევრი ფული უნდა და ასე არ ხდება ეს უნდა ილაჟი რომ გააკეთო. ქვილს ადუღებულ წყალში ხსნიან. შემდეგ ქვაბში ჭყიტყველს ყრიან და დაახლოებით 9 საათის განმავლობაში უწყვეტად ზელენ. ქვაბი აუცილებლად თუჯის უნდა იყოს, რომელშიც ფართოპირიანი კოზი თურევენ. ისე ეს არის მართლა კაცი არ ეცილება მეგრელებს ამელარჩი. არა უნდა ჩვენ მოვიგონოთ ყველაფერზე დახოცეს ერთმანეთ. ყველა საჭმელზე მთელ მსოფლიო ჩვენ მოვიგონოთ. მაგრამ არა აქვს სხვაზე ყველი და ყველი არა გამფერიდა. ამას ახლა ხელით გზნობ ხო როდის არის საერთოდ ახლა ხასები მოუყურებს ეს გზნობ. ეხლა ერთი მან დაიდება თუ აბა და რომ და ერთად აღვიქებ ასე და ამით მოიყო ეს სტუდიაში იყოს. დიან არა აღიარჩევა. დიახ ასე გულ. აა დიანო კაფშანო. კაფში არ დარჩა არაფერი. ხო არა ერთი ამოგებს და მოიყო ესა ელარჯი. ახლა რა ხდება? ახლა დაჭრა ცხელად მიწების პროცესი მოვიდა. უფრო დავაგემონოთ. ამდენი მეგრული ელარჯი. აბატონო ვასილ, დააგმევნეთ? აბა. შეეჯიბროს ახლა მას სოფლიო კულინარია. ზღაპარი. ესაა ჩვენ საქართველოს და? ხო. მაგრამ ამას სამეგრელოს გარდა ვერ სადურგას ინჯა. გია ბართია ელარჯი და სტუმარმაცლობის გარდა თავისი ცხენებით არის განთქმული. მისი რანჩოს გვერდით ხშირად დაინახავთ მონავარ და ცხენების რემას. მეგრელთა ცხოვრებაში ოდითგანვე გამორჩეული ადგილი ეკავა ცხენს. კარგი და ჯიშიანი ცხენის მოშენება გახედნას სამეგრელოში ძველთაგანვე მისდევდნენ. ეს იყო სამეგრელოს ყველაზე კარგად განვითარებული მეურნეობის დარგი. ამიტომ ამ საქონლის დაცვა გამრავლება სასიცოცხლო მნიშვნელობას იძენდა. კარგი ცხენი ხშირად მთელი ქონება ღირდა.
ცხენს იყენებდნენ სასოფლო სამეურნეო სამუშაოებში, ბრძოლაში, სპორტულ პაექროფებში. ეწყობოდა დოღი, სადაც მხედრები საკუთარ ოსტატობას წარმოაჩენდნენ და თავს იწონებდნენ. სამეგრელოს ყოფა, სამეგრელოს ცხოვრება ცხენის გარეშე წარმოუდგენელია. ბავშვობიდანვე ჩვეოდნენ მხედრობას და ქალებიც კაცებიც იყვნენ ჩინებული მხედრები, ამას ყველა მოგზაური აღწერს. ცხენი იყო ვერდგულისი მეგობარი, მეგრელი კაცისა, ჭირშიც, ხინშიც, ამის გარეშე წარმოუდგენელი იყო ომში და ასე შემდეგ. აქედან იყო სწორედ ის, რომ ესე ვთქვათ, ცხენის ქურდობაც იყო გავრცელებული, რომ ყველა ცდილობდა, რომ საუკეთესო ცხენი ყოლოდა და ესეც ერთგვარი ვაჟკაცობის ხელობა იყო, თუ შეიძლება ითქვას, გამოსაჩენი. ახლა ცხენის თავის ქალაკი გამოიტყენებოდა, უკვე ჩამოაცვამდა ხოლმე სარზე და ავსულისგან უნდა დაეფარა ოჯახი, ამიტომაც იყო, რომ ეზოში შესვლის წინ მასპინძელიც და სტუმარი სტუმრად მოსული სამჯერ დააგაკუნებდა. ამით ვასრულებ წინა სერიებში დაწყებულ საუბარს კოლხეთის სამეგრელოს გეოგრაფიაზე და ისტორიაზე. ჩვენ ძალიან ცოტა თემა შევეხეთ. შეიძლება ითქვას, რომ მხოლოდ თვალი შევავლეთ სამეგრელოს. გასაკვირველია, გაცილებით მეტი და უამრავჯერ მეტია სანახავი და მოსათხრობი. სამეგრელოს კულტურა, ყოფის თავისებურება საუკუნეების განმავლობაში ყალიბდებოდა. მასზე ზეგავლენას ახდენდნენ მსოფლიოს უდიდესი იმპერიები. სამეგრელო მათგან ბევრი რამ მიიღო და გაითავისა. მაგრამ ამავე დროს შეინარჩუნა საკუთარი თვითყოფადი ხასიათი, ცხოვრების წესი და მნიშვნელოვანი როლი შეასრულა ქართველი ერის ჩამოყალიბების ისტორიულ პროცესში. მეგრულად ერთი ლამაზი სიტყვაა: ოდაბადე, რაც დაბადების ადგილს, სამშობლოს ნიშნავს. ეს ჩვენი ოდაბადეა, ჩვენი საქართველო.